სასამართლოში სანდრო გირგვლიანის საქმის არსებით განხილვას ხმაური მოჰყვა სასამართლოს ფოიეში ირაკლი კაკაბაძე დათა ახლა ეს ადვოკატ ირაკლი ზაქარიაშვილს დაუპირისპირდა. მობილიზაცმა ზაქარიაშვილს შეაფურთხა, სანდრო გირგვლიანის ახლობლებმა ადვოკატს სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენეს. ინციდენტში სასამართლოს მანდატური სამსახური ჩაერია და ვითარება მალევე განმუხტა. ინციდენტის ამოწურვის შემდეგ ირაკლი კაკაბაძემ სპეციალური პრესკონფერენცია გამართა, სადაც აღნიშნა, რომ მისი გაღიზიანების მიზეზი ადვოკატის განცხადებები გახდა, რაც შეეხება სასამართლო პროცესს. გირგვლიანის პროცესი ვანო მერაბიშვილის ადვოკატების გამოუცხადებლობის გამო 28 აპრილს გადაიდო. ეს წიგნი არის ცნობილი იტალიელი ფილოსოფოსის ჯორჯო აგამბენის, სადაც ის წერს ზაქარიაშვილისნაირ ადამიანებზე. ადამიანი შინაარსის გარეშე. ჩვენ გადავდივართ პირდაპირი მნიშვნელობით შეტევაზე. ეს იქნება ყველაფერი კრეატიულობის ფარგლებში და თქვენ ნახავთ, ჩვენ მათ შევთავაზებთ, ისეთ ქაქში ვაბანავებთ ყველა მათგანს და ისე მოულოდნელად და ისე გამომგონებლურად, რომ თვითონაც შეიძლება მოეწონოთ.